მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში. სასიყვარულო პარტნიორზეა საუბარი. ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა ამჯერად ამ პერიოდში. Თქვენ და თქვენს პარტნიორს თუ ყავთ ასეთი ვინმე, თუ არ ყავთ, მაშინ ვნახოთ აბა ვინ მოდის თქვენკენ, ვინ ჩქარის, ვინ მოიჩქარის თქვენკენ მომავლიდან. აბა ვნახოთ. შევეკითხოთ. ხო შეიძლება რომ მარტო იყოთ. ვნახოთ აბა. და როგორ ხედავს არო თქვენს პირად საკითხებს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად იმ შემთხვევაში, თუ პირველი ვარიანტისთვის არა საკმარისი, ცოტა ინფორმაცია წამოვა. Თქვენთვის გაიშლება Jane Austen-ის ტარო. Da, Lenormani. Lenormans davikhmar. Davsav shekitkhvebshi gadashi, kes ikneba zalyan iseti spontanuri, spontanurat tsamosuli shekitkhvebi, rats momiva tavshi. Aba vnakhot gavshiprot ekhla tkveni situatsia. Pirveli varianti. Pirvel variants, rogor khedavs aba, tkveni sasiqvarulo partniori. Თქვენ ცხოვრებაში თქვენი პირადი ცხოვრება როგორ ხედავს ლენორმანი პირველ ვარიანტს აბა ვნახოთ როგორ ხედავს პირველ ვარიანტს ლენორმანი აბა ვნახოთ როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი პერიოდი სულ რაღაც რამდენიმე დღეა შეიძლება ეხლაც ხდება ეს თითქოს რაღაცა დამთავრდა იცით ერთ პიროვნებასთან რაღაც აი ესე ჩანს, თითქოს ეს დასასრულია. Მაგრამ ვნახოთ ახლა ამის შემდეგ რა იწყება. გესმით, რაღაცა თქვენს პირად ცხოვრებაში რაღაც ერთი ციკლი დამთავრდა. Აბა ვნახოთ. რა იწყება? ძალიან კარგი რაღაცა იწყება თქვენს ცხოვრებაში, მინდა გითხრათ. ცისა და მიწის ენერგიების შერწყმა, სწორედ აი ამ ციკლში რომელიც ციკლიც იწყება თქვენ ცხოვრებაში, აი ხო პირად ცხოვრებაში და თქვენ გიწყობთ ეს როიტყვან თქვენს წისქვილზე ასხავს წყალს. ბედნიერება, სიყვარული, სითბო, გაგება, ჯერ დაფარულია ინფორმაცია, ჯერ შეიძლება არ იცნობდეთ ასეთ პიროვნებას, მაგრამ ის აუცილებლად იქნება შემოვა თქვენ ცხოვრებაში. მოდით აბა შევეკითხოთ Jane Austen-ს. Ვინ იქნება ეს პიროვნება და როგორი იქნება თქვენს მიმართ? ვნახოთ. თქვენს მიმართ როგორი იქნება პიროვნება? Სასწაული ადამიანი იქნება. ეს არის ჩემი საყვარელი არკანი, ეს არის პენტაკლების მეფე. რომელიც არის უერთგულესი ადამიანი, უერთგულესი. თუ მეუღლე გახდება თუ არ გვინდა მოდით ვთქვათ რომ ვიმედოვნოთ რომ ეს პიროვნება გახდება თქვენი მეუღლე ხო იმიტომ რომ ეს არის სასწაული ერთგული პიროვნება როგორც ოჯახის мама როგორც ოჯახის მეუღლე როგორც აი არ ვიცი პირდაპირ ყველანაირად შემკული პიროვნება და მოდით ახლა დავსვავ შეკითხვას. პიროვნება, რომელიც მოიჩქარეს თქვენს ცხოვრებაში პირველი ვარიანტისთვის. როგორი გრძნობები ექნება თქვენს მიმართ? Ну, სასწაული. Სასწაული, ესე იგი, ისეთი კარგი არკანები ამოდის პირველი ვარიანტისთვის, ვინც მისმენთ, ჩემო კარგო, ვინც მისმენთ, აი ამიტომ არის ტარო კარგი. ეს არის თქვენთვის ეს ინფორმაცია, ერთგვარი პროგრამა იწერება ახლა თქვენთვის, ცხოვრებისეული პროგრამა. ბოლოს პირველი ვარიანტისთვის მე შევადგენ აი ამ პროგრამას და დაგასკრინინებთ ფოტოს და შეინახეთ მობილურში, რომ აი ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში.
Moglet am adamiantan dakavshirebit chans ai eziti ragatsa. Didi perspektiva rom am adamiantan mohtes tkveni seriozuli, urtiertobis gaseriozuleba. Tkveni gznobebi am pironebis mimart. Tkveni gznobebi am pironebis mimart. Ეს არის ნუ განერვიულებთ, შეიძლება თავიდან იცით რა არის თქვენ ახლა სანამ გამოხვალთ აი ამ ძველი სასიყვარულო ისტორიიდან, ეს თქვენ მოყვებათ როგორც ინერციით, აი ეს ნეგატიური განწყობა, ეს ნეგატიური ფიქრები, ეს დათრგუნულობა, იმიტომ რომ თქვენ დამთავრდა თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი ციკლი, მტკივნეული დასასრულით დასრულდა, ხო? ეხლა უნდა განეწყოთ თქვენ ბედნიერად, პოზიტიურად ახალი ციკლისთვის, ხო? Და ამიტომ არ გინდათ თქვენ ესეთი განწყობა, თქვენ უნდა დაამთავროთ, უნდა დაასრულოთ. ეხლა აქ ჩანს ცხრიანის ხმლების ცხრიანი. ეს არის კოშმარიდან გამოსვლის არკანი. Გესმით, კოშმარიდან გამოსვლა, რომ ყველაფერი ბედნიერება არის წინ, ხოლო ყველაფერი ნეგატიური არის უკვე წარსულში დარჩა. Თქვენ არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, თქვენ გელოდებათ ეს პიროვნება. Ადამიანო, გელოდებათ ასეთი პიროვნება, რა გაქვთ სანერვიულო, ნუ გადამრიეთ. Აბა ვნახოთ ისევ ჯეინ ოსტინ შევეკითხოთ, თქვენი პერსპექტივა. Ეხლა უკვე თქვენზეა დამოკიდებული. Პიროვნება, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში, ძალიან კარგი ჩანაფიქრით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, კარგი, ერთგული, შეიძლება ითქვას სერიოზული, სერიოზული ჩანაფიქრით, რომ თქვენთან მას ენდომება ოჯახის შექმნა. Თქვენ თუ არ გააფუჭებთ ისევ, გესმით? Თქვენ თუ არ გააფუჭებთ აი ამ ურთიერთობას, თქვენზე იქნება ბევრი რამე დამოკიდებული. Მოდით ვნახოთ აბა თქვენი დამოკიდებულება აი ამ ურთიერთობის მიმართ. Თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. Ეს არის მონეტების პაჟი. Თქვენ იცით თითქოს არ ხართ მზად და თითქოს რა არის იცით, რაღაც ეჭვები გაქვთ, ეჭვები გაქვთ, იმიტომ რომ ისევ გეუნებით აი ეს ინერციით მოყვებათ აი ეს წინა ურთიერთობიდან, აი ეს რაღაცა ნეგატიური განწყობა. Კიდევ გეუნებით ის დატოვეთ წარსულში, იმიტომ რომ ეს არის სხვა პიროვნება. Ეს არის სხვა პიროვნება. Არ შეიძლება რომ ერთ ქვაბში მოვხარშოთ, ხო? Აი ყველაფერი და ყველა ერთ ჭრილში გავატაროთ. Ეს არის სხვა პიროვნება, გეუბნებით. Ის იყო სხვა, ეს სხვა არის. Ის იყო დასამთავრებელი, არ იყო თქვენი ბედი და ეს არის თქვენი ბედი. Ამიტომ თქვენზე ბევრი რამეა დამოკიდებული. თქვენ შეგიძლიათ ეს პიროვნება მოიშოროთ თავიდან ასეთი დამოკიდებულებით. Ამიტომ გეუნებით, შეინარჩუნეთ თუ თქვენ მართლა გინდათ ბედნიერება. Ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ. Როგორ ხედავთ თქვენ აი ამ პიროვნებასთან. Ჯერ თავიდან ცოტა რაღაცა გართულებულია სიტუაცია, ესეც მოდის ისევ თქვენგან. Იმიტომ რომ კიდევ გეუნებით პიროვნება აი რო იყოს სამყარომ გამოგიგზავნათ საჩუქარი, მაგრამ თქვენ რაღაც ამას ვერ ხედავთ, გესმით? დაიმახსოვრეთ ახლა ეს შინაარსი, რასაც მე გეუბნებით, ეს ინფორმაცია. გამოჩნდება ადამიანი, რომელსაც თქვენ რაღაც ვერ უგებთ, ანდა არ გინდათ რომ დაიჯეროთ თუ ამდენად კარგი ვინმე გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში. არის კარგი ვინმე. Ვნახოთ აბა ბოლოს თქვენ მოიგებით თუ არა გონს, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენს გონს მოგებას. Კი ბატონო, კი. Მადლობა ღმერთს, აქ ჩანს პენტაკლების 10-იანი. Და თქვენ ბოლოს რაღაცა დიალოგის და რაღაც აი აქ ურთიერთ საუბრების და ურთიერთობის დროს თქვენ ამოიცნობთ ამ პიროვნებაში მართლაც ჭეშმარიტად იმ ადამიანს, ვინც თქვენ გჭირდებათ. Მადლობა ღმერთს. Ეხლა მე მაინტერესებს თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. Თქვენი ერთადყოფნის დაოჯახების პერსპექტივა. Აი ნახეთ ეს ადამიანი და საერთოდ ამ ურთიერთობაში უფრო სწორად ეს ადამიანი არის ყველანაირად ეცდება რომ თქვენ არ გაგიშვათ ხელიდან, ყველანაირად ეცდება რომ თქვენ გაგიფრთხილდეთ, დანარჩენი უკვე თქვენზეა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინტერესებს. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, აი ამოდის დაოჯახების პერსპექტივა სამყარო მთლიანად თქვენს მხარეს არის, შემოკარგო მეტი რა ქნას, რომ
Da, Lenormand s-a chevechit, hot apa, da, o ceahebis perspectiva. A cat samovida, nu arvici sa sauli. I cat samovida, carole bisculi, da, cat samovida, carole bisculi. O ceahi. Uzravi koneba, ojahi shekmna, samkaros tanadgoma, rakvea, gulebis mepe, ai tkvens pharesaris, gesmit, ak chans nadvila da ojaheba. Pirveli variantisvis geunebit tkven, vinc, ganitsadet, martshi, tkven ragatsa urtiertobashi, romelis sul ragatsa randomime tghi arats, guli dagtsqvitat da dagtrgunat. Ცოტა ხანს მოიცადეთ და თქვენ ცხოვრებაში შემოდის აი ეს პიროვნება. Ეხლა მე აქედან უნდა ამოვკრიფო ისეთი ბედნიერი არკანების რამდენიმე არკანი. Უკაცრავად. Რამდენიმე არკანი, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. Თქვენ შეინახავთ ამ პროგრამას, ეგრეთ წოდებულ პროგრამას და იმუშავოს თქვენთან მიმართებაში. Აი ეს. Და აი ეს პატარაც. Ეს პატარაც, ნუ ლენორმანი განსხვავებული დასტა. Თუ გინდათ, აი მარტო ეს იყოს, რა ვიცი. Ან და აი ეს სამი, აი ესე გავაკეთოთ კარგით. Ესე გავაკეთოთ, აი ეს სამი არკანი თქვენთვის. Დასკრინეთ, შეინახეთ. Რომ ამ სამმა არკანმა იმუშაოს ამ ურთიერთობაზე, ნამდვილად მის რეალიზებაზე, ხო? Აი ესე. Da, scrineți și inahet. Da, ise, eti șeket, ho da, m-am uitat, da, tkveni ganz obam, pirovne bis mimart, rogori, ikne, parroko, tkveni krznobe, bitke, no arvici, nahet, romantiuli, romantiuli șehvedra, romantiuli, eset suna da, umat od, am programa, saucile, blat, romantiuli șehvedra, ai, eset, meore. Combinația romantiului șehvedra. Ctot, madlire bagamu, hatot, ai aset informația ze, dați capot video scuemo, da like-et, rom imușaos, ai am programam tkventan mimartebashi. Ești cop irveli variant, ești șesa nișnavi pasofi, șesa nișnavi. Რა შეეხება მეორე ვარიანტს, ვნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის რა პასუხი ექნება ტაროს. Ესე იგი, როგორ ხედავს თქვენს სასიყვარულო პარტნიორს ეხლა ტარო ამ პერიოდში და თუ არ არის ასეთი ვინმე, მაშინ მომავლიდან ვინ მოდის, როგორი მოდის და რა იქნება. Აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი. Როგორ ხედავთ თქვენ, როგორ ხედავთ მეორე ვარიანტს? Აბა ვნახოთ ეხლა ამ ეტაპზე როგორ ხედავთ. Ამ ეტაპზე როგორ ხედავთ და მარტო ხართ, გულდაწყვეტილი ხართ, ჩემო კარგო, თქვენთანაც იწყება ახალი ციკლი. Როგორც ეტყობა, თქვენთანაც რაღაც ახალი დასრულებულია ეს ურთიერთობა მტკივნეულად. მტკივნეულად ხართ დათრგუნული და მარტო ხართ. Aba vnachot, tkveni grznobebi impirovnebis mimart. Tkveni grznobebi impirovnebis mimart, romelmas tkven zurgi shegaktsiat. Nu, kibatono, kargit, gaviget ukve, zurgi shegaktsiat, samqarom ase moindomat da imitomat shegaktsiat zurgi. Es ariqo tkveni bedi. Kargit, ekhla vnachot, vin modis tkven chovrebashi. Vin modis, ეს არის, ესე იგი, ჯერ ისევ ეს ჩანს, გასვლა ჩანს ამ პიროვნების, ჯერ ეს უნდა გაუშვათ თქვენ, თქვენი სულიდან, თქვენი გონებიდან, თქვენი გულიდან, აუცილებლად ეს უნდა გაუშვათ იმისათვის რომ ახალი ბედნიერება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. Mesmis tkveni datrgunuli khart, ganerveulebuli khart, stresis kvesh khart, genatrebat es pironeba, magra modit ra sheignet tkvens tavshi, rom es pironeba ariqo tkveni bedi da gavida, morcha. Gavida da gavida, tsavida, mor tavisi gzaqs. Chvens tsaviget, tsavqvanet. Akhla vnakhot, chven momavlidan vin modis tkvens chovrebashi. Aba vnakhot meore varianti. Meta iseti informația იყოს, როგორიც პირველ ვარიანტში იყო. Პირველი ვარიანტი იყო ზღაპრული informația.
მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი ვიღაცა გადის და ვიღაცა შემოდის, ხო? აბა ვნახოთ, ვინ მოდის ახლა მომავლიდან თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის, ვინ მოდის? Aha, ჯერ დაფარულია ინფორმაცია, ჩემოკარგო. Აქაც კოსმოსისა და მიწის ენერგიების შერწყმა ხდება და ხელშეწყობა. თქვენკენ არის სამყარო. Ოღონდ ჯერ დაფარულია ინფორმაცია. Ვნახოთ ახლა რას ფარავს ეს არკანი, ვნახოთ შევეკითხოთ ჯეინ ოსტინის დავას. Ვინ არის, ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აბა ვნახოთ. Vin șemotis. Ger nahet, rogori conflicturia, esragața situația, tkvenger arawistvis arhart mzat, arawistvis, tkvens tavshi ari ragața kaosi, ragața iseti datrgunuli hart, ragața nevrotuli hart, nevrozuli, uprostrat, da depresiuli, mitoro gicirt tkven aim, წარსული სიყვარულის გაშვება მესმის თქვენი მისი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით კიდევ. Აბა ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ რა მოდის თქვენკენ მომავლიდან. აქ ჩანს ხმლების რვიანი. Ეს ცოტა ისეთი სიტუაცია, რომ არიცით როგორ მოიქცეთ აი ამ სიტუაციაში, ვერ აღწევთ თავს, ისევ და ისევ რაღაცა გიჭირთ, რაღაც აი ბუქსაობთ ერთ ადგილზე, გინდათ ისევ იმ პიროვნებასთან, მაგრამ ის პიროვნება რო აღარ არის, ეხლა თქვენ ნერვიულობთ. Ვნახოთ აბა იმ პიროვნებასთან, იმ ძველ პიროვნებასთან როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Მოდით იქნებ გინდათ ის პიროვნება პერსპექტივა. Თქვენ წარმოიდგინეთ არის ამ პიროვნებასთან გაგრძელების პერსპექტივა, ისევ იმ პიროვნებასთან ძველზეა საუბარი. Ეხლა ნახეთ მე რატომ დავსვიე შეკითხვა, იცით? Იმიტომ რომ თქვენ ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. Თქვენ ისევ ტრიალებთ იმ ძველთან. იმ ადამიანთან, ვინც თითქოს გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. Აქ არის პერსპექტივა, რომ დაიბრუნოთ ეს ურთიერთობა. Არის პერსპექტივა. Თქვენი აზრებით, თქვენი ტელეპათიური მიდგომით, თქვენ აღწევთ, ჩემი ვარაუდით, მის დაბრუნებას. Აბა ვნახოთ, თქვენი ამ ტელეპათიური ენერგიებით რამდენად პერსპექტიული ამ პიროვნების დაბრუნება თქვენს ცხოვრებაში. Რამდენად არის პერსპექტიული. Ახლა ნახეთ რა ხდება აქ. ვიღაც ქალბატონი რომ არ უშლიდეს ამ ურთიერთობას ხელს, თქვენ ჩათვალეთ, რომ ეს პიროვნება დღეს თქვენს გვერდით იქნებოდა. ვიღაც შავგვრემანი პიროვნება, შავგვრემანი ქალბატონი. ძალიან, ძალიან გველურ პოლიტიკას ატარებს აი ამ ურთიერთობაში. შეიძლება ამ მამაკაცის მეუღლეც კი იყოს, ან და შეყვარებული. არ ვიცით. ეს უფრო პერსონალური გაშლის თემაა. Კარგით, აბა თქვენი და აი ამ მამაკაცის ერთად ყოფნის დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი და აი ამ თქვენი, აი ნახეთ, არის პერსპექტივა, რომ თქვენ და ეს თქვენი ყოფილი დაოჯახდეთ, იმიტომ რომ აქ ისეთი არკანი ამოვიდა. თითქოს რაღაცა განახლება ხდება, ურთიერთობის შეხვედრა ხდება ისევ. მაგრამ აი ამას რა ვუყოთ ჩვენ, აი ამ შავგვრემან ქალს, რომელიც ძალიან შუაშია ჩართული. დაოჯახების თემა. Კარგი, აბა ჯეინ ოსტინს შევეკითხოთ. ესე იგი, მომავლიდან არა ინტერესებს მეორე ვარიანტს, როგორც ჩანს, მომავლიდან ადამიანი, მას უნდა, რომ ისევ ძველი დაიბრუნოს, როგორც ჩანს, მეორე ვარიანტი, ესე იგი სიტუაცია ტრიალებს. აბა ვნახოთ ჯეინ ოსტინს რა პასუხი აქვს თქვენთვის. ჯეინ ოსტინს რა პასუხი აქვს თქვენთვის, ვნახოთ აბა. აი ესე იგი სიტუაცია იქნება თქვენ ცხოვრებაში ისეთი, აი ამ პიროვნებასთან, რომ რაღაცნაირად აი ისეთ სისავსეს იგრძნობთ, ისეთ სულიერ კმაყოფილებას იგრძნობთ, ისეთ ჰარმონიზაციას იგრძნობთ, რომ აი რა ვიცი. Და ვნახოთ აბა ჯეინ ოსტინის მიხედვით თქვენი დაოჯახების პერსპექტივა თუ ჩანს. Აქ ჩანს ამ პიროვნების მხრიდან გულის ტკენა, კი ბატონო, ეს მოხდა უკვე. Და აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა რამდენად ჩანს. Იცით, ამ პიროვნებამ თქვენ ძალიან გადგინათ გული. რაღაც უარყოფითად ამოდის და მაინც გინდათ. აი ნახეთ, უარყოფითად ამოდის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში.
ძალიან ნერვიულობა, ყველაფერი. Ხუთიანის თასები. Ხუთიანის თასები, ეს პიროვნება მოიაზრება როგორც გასული ამ ურთიერთობიდან. Ეხლა, ეხლა ესე ჩანს. Da, მომავალში აბა როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენს გვერდით. Მომავალში. Მომავალში ეს პიროვნება, იცით როგორ სიტუაცია, შეიძლება ითქვას რომ აი ამ პიროვნებამ დაგხალათ თქვენ, თქვენი გზნო, თქვენ დიდი გზნობები ჩანს ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ ამ ეს ამ პიროვნებამ სათანადოდ ვერ დააფასა თქვენი გზნობები. Კოშმარად აქცია თქვენი ცხოვრება, იმიტომ რომ თქვენს გიყვარდათ, მაგრამ პასუხად მისგან იღებდით რაღაც ბოლო პერიოდში უკვე სიცივეს. Იცით რა არის ჩემი თხოვნა და ჩემი რჩევა, რომ თქვენ ამ პიროვნების ცხოვრებიდან უნდა გახვიდეთ. Მოდით აბა ჯეინ ოსტინი რას გირჩევთ ამ პიროვნების ცხოვრებიდან გასვლას. Akat ამოვიდა რაღაც თქვენ გიჭირთ, იცით, დიდი ლტოლვა გაქვთ ამ ადამიანის მიმართ. Გინდათ რომ რაღაც ახლიდან დაიწყოს ისევ. Ეს რაღაცა მთელი პერსონალური გაშლა გამოვიდა ახლა. Ამ პიროვნების შემოსვლა, აბა ნაბიჯები, ამ პიროვნების შემოსვლა, ნაბიჯები. Ara, გასვლა ჩანს. Გასვლა ჩანს ამ პიროვნების გასვლა ჩანს თქვენი ცხოვრებიდან. Კარგით, კარგით, მაშინ ახლა მე მინდა ასეთი შეკითხვა დავსვა. Მომავალს როგორ ხედავს? Მომავალს როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Ესე იგი, თქვენ რაც არ უნდა ეცადოთ, შეიძლება რაღაცა პერიოდი დაბრუნდეს, იყოთ ერთად, მაგრამ ის მაინც გადის. Ის მაინც გადის ეს პიროვნება. Ძალით ვერ დააბავთ, ხო? Ვერა. Მოდით ვნახოთ მომავლიდან რა ჩანს აბა თქვენი საზიყვარულო პარტნიორი, როგორ ჩანს მომავლიდან, ვინ ჩქარობს თქვენკენ, ვინ მოდის, ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენ საზიყვარულო პარტნიორს მომავლიდან. Მომავლიდან თქვენ ხართ ძალიან გულგატეხილი, შეიძლება ითქვას არავისი დანახვა არ გინდათ. არავისი დანახვა არ გინდათ მის გარდა. Ვნახოთ ახლა მომავალს როგორ ხედავს თქვენსას, თქვენს მომავალს როგორ ხედავს. თქვენ ხართ მამაკაცის მხრიდან მოტყუებული, იმედგაცრუებული. Აი თქვენი მომავლიდან ჩანს შემოკარგო პიროვნება, შემდგარი პიროვნება, რომელიც არ მოგატყუებთ. არ მოგატყუებთ და აბა როგორ დგას ეს პიროვნება თქვენს მიმართ, ჯეინ ოსტინ შევეკითხოთ. Როგორ დგას ეს პიროვნება თქვენს მიმართ? აი ნახეთ როგორ დგას. ეს არის თასების პაჟი, შეყვარებული. შეყვარებული მამაკაცი. Რამდენად სერიოზულად წარიმართება? Ара, ჯერ მანამდე უნდა დავსვა ესეთი შეკითხვა, თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. Თქვენი გრძნობები, ვინაიდან და რადგანაც თქვენ კიდევ და კიდევ ისევ და ისევ ვერ გამოდიხართ, ვერ გამოსულ ხართ აი ამ წინა საზიყვარულო ურთიერთობის თაბერტილებებიდან, გაქვთ ესე იგი გაორება. Გაორება გაქვთ, როგორ მოიქცეთ? დაიწყოთ ახალი ურთიერთობა თუ ისევ იმაზე იბრძოლოთ? აი ამას ეკითხებით თქვენს თავს. Თუმცა ძალიან გხიბლავთ ეს ახალი ურთიერთობა, ძალიან. Ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები მომავალში ამ ახალი პიროვნების მიმართ, თქვენი გრძნობები. ეს პიროვნება თქვენზე ძალიან მაგიურად მოქმედებს, მინდა გითხრათ. Ძალიან კარგი პიროვნება ჩანს. Ძალიან კარგი, რომელიც არ იტყუება, ისე როგორც წინა იტყუებოდა. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ეს არის. Ნახეთ. Აქაც გამოსა თითქოს მესამე პიროვნების ჩართვა ქალბატონის სახით. აბა რა უნდა ამ ქალბატონს ამ ურთიერთობიდან ნახოთ, გავიგოთ რა უნდა. Რა უნდა, რა უნდა, რა უნდა. О, ეს პიროვნება, ეს ქალბატონი რაღაც როგორ დემონი ისე ცდილობს რომ გააფუჭოს ეს თქვენი ურთიერთობა. ეს ქალბატონი მოდის ამ მამაკაცის მხრიდან, მინდა გითხრათ, მამაკაცის მხრიდან მოდის და თქვენ უნდა მზად იყოთ, იმიტომ რომ ეს კარგი მამაკაცია, გესმით, კარგი პიროვნება და არ უნდა გაგიკვირდეთ რომ მასზე სხვა ნადირობს, რატომაც არა. ყველა ცდილობს რომ კარგი შეიხვედროს. Თქვენც უნდა ეცადოთ, რომ კარგი შეიხვედროთ, რატომაც ეს არის ცხოვრება.
ცხოვრება ბრძოლა, ჩემო კარგო. ბრძოლა წესების გარეშე, ეს არის. Da, aba mnachot, ezi gait, kveni ertat opnis perspektiva ma interesebs me, tkveni da ai am mamakatsis. Modit kargit, ai ak gavcherdit, imitoro zalyan gagvigrzelda da itkhovs, itsit, informatsia, met da meti informatsia modis, ragats meti da meti informatsia, vigatsa konkretuli adamianebistvis. Nu, ეს უკვე რაღაც ძალიან ისე პერსონალურ გაშლას დაემსგავსა. Nu, აქედან შემიძლია ამოვიღო. Ai romeli amoviro aketan. Ai amas amoviro. Ai amas da amas magalitet. Amas da amas. Ez Lenormani dan, ez ki Jane Austen-i dan. Ez rugur danam at ise miiret, rugur ganmarteba. Anu mamakatsi modis tkven tskhovrebashi. Momavlidan. Მომავლიდან შეყვარებული მამაკაცი, რომელსაც სერიოზულად ენდომებს, სერიოზული განზრახვით შემოდის. მისი სიყვარული, მისი სურვილები, ეს არის დაკავშირებული ოჯახთან, უძრავ გონებასთან, დაოჯახებასთან, ბედნიერებასთან და ასე და ასე შემდეგ. შეგვიძლია დასკრინოთ ეს ორი არგანი და შეინახოთ. Ხო, ეს რაც შეეხებოდა მეორე ვარიანტს. Ai să te iau ce mugargebo, ori variante istuis, es informația, da, ce mi s-au vrut aset temase. Rugur hedau starot, kvens, sa se paru partniors, ehla, an vin modist, kvens, horebaș, vin și modist, kvens, horebaș, vin moici caris. Ai aseti sa taurit ikneba, es video romit, ai tvirteba, YouTube-is arhse, kventvis. Da, like-et video, moiconet, așa văd că moiconet video că mod da, like-et, am mirebuli informații să ne aflat. Es aris madlireba, igive, romelis, fenșigizet, ai am virtualurat, gamohatot, esmit, virtualurat, gamohatot, taros mimart, ce-mi mimart, da, taros ahis mimart. Ეს აუცილებელია. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ვიდეოს ქვემოთ ჩამოთვლილია მითითებული უბრალოდ აპლიკაციები. Da, რომელშიც გნებავთ, აი იქ მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი თქვენთვის და გავშალოთ ტაროს კარტი. Თქვენი შეკითხვების საფუძველზე თქვენ მიიღებთ კონკრეტულ პასუხებს. Აი ასეთი პასუხები და ასეთი ინფორმაციები თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.